თვითმფრინავია რა, ინსტრუქტაჟს კი არა და უნდა გადმოხვდნენ თვითმფრინავიდან პარაშუტისტები რა. და ბოლოს დარჩება სვანი და ეშინია სვანს. ეშინია ვერ გადახვდები. უგეშინიო ბატონო, უგეშინიო ინსტრუქტორი უგეშინიო თუ დაუშვათ არ გაიხსნაო. პარაშუტიო, აგერა გვერდზე პატარა ეს რო არისო. ჩამოკრავ ამას და გაიხსნებაო. შანსი არა რო არ გაიხსნასო. რო არ გაიხსნას, შანსი არა გეუბნები კაცო ამას როგორც ჩამოკრავ ეგრევე გაიხსნებაო. კაი თქო და არ გაიხსნა. მაშინ აგერ მეორეა ბატონო. მეორეა, აგერო და ამას რო ჩამახსნე, 400%-იანი გაიხსნება, ყველა ვარიანტშიო. 400 და ხაზი როა და ორი პატარა გვალი როა, ასე ეწერა 400%-იანი გაიხსნება უეჭველიო. ხომ არა რო არ გაიხსნას მაინც გაიხსნებაო, შა 400%-ს არ ჯერ რაღაცა შენ რო. გაიხსნებაო, რაგან არა მაინც რო არ გაიხსნასო და დაიღლება ეს ინსტრუქტორი და ო რა ქნება, შენ დაახნი ასე ხელები და გაფრინდები ბოლო. გაიყვა აბა და ო კაიო და გადახტება. სვანი და ეს მიხურავს იმას. და ბიჭო ვინ იყო ეგ კაცო ძლივს არ დავაჯერეო და ფრინავი ხო მიფრინავს. ოლე და ცოტა ხანში ისმის ბრა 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 გუნი იმაზე რა ქვია. კარებზე ხო და გააღებს ეს ფიცინავს და ეს სვანი ახლა რა ვქნება დოდო.